ما مخدت ايه شادي ده Ay da? Ay. Takluba dimit. Yigya be gadaiye. Uitsa chat Tbilisi, Tbilisi, Tbilisi. Wait, wait, selfie, selfie. Awa kame. Zura. Ay, mesada. Ay, mesada. Ay, men ya. Takluba bicho. Kaçtı bicho. Kaçtı bicho. Neri nahar etse bicho. Zura, Luka şen ara moigo, tore? Ari? Şen ara moigo no kiya, tore da marsa da gmiza. Kai. Wait, wait. Ara da amas gsa da. Ay da ay da. Ну всё, уже тут асыла, я гнила, мне спасибо. Не надо, балабаше, садляр. Ханди, ханди. Çok iyi bir şarkı. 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 ეს უნდა თუ გადაგვიდეთ ვირის თავო. აი ცა ბიჭო, ყველაფერს უნდა. ყველაფერს უნდა. ბიჭო, შე, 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 ბიჭო, ხო. გამაკიშებ რა. Bir rahatsız oldum. Zura, Zura. Şey mi rahat da atar mısın video? Sonra biz gelip seni daha bir şey var. Bir skandal şey gayet koyu bizim. Skandal çıksın. Wow, wow. Kamu oyu takıyor. Tamam, hadi bakalım. Bu da gayi ya, doğru. Kamu oyu takıyor. Oh, I'll definitely be hot. Oh man. Oi. No, it's over. Crazy hair. Давай, male, male. Look at Shen Arkna. Midi, male. Midi, what are you doing? Oh, I'll definitely be hot. What's up? No, there you go. No, there you go. It's my mate, I'm trying to get out of what I come. I'm trying to get out of Armağan gelsin. Mertik için çok parça. Bridik adam gidiyor. Kendi mi gidiyor? Kendi mi gidiyor? Tamam tamam. Malikim harcı. Tamam tamam tamam. Avrat debile bir kadın.
იქი ისრე. აუ რა. აუ და სველე. რე, გადი. გადი თიქი. სამო. მე ჩვიწავ და სველეს გადამდევი. აა, აუ. მომე, მომე. კეიგ და რა ჯიბეებს. ფერმოდიცხო. აუძლებ ჯოჯი, ჯიბე ჩო. აი ჯიბეს. გაუძლებს მე. აა, ჩააგდი. აუ, აუ, გაუ. აუ, მაინც მას სველია რა. აი, ძმო, რა. სველია, ბიჭო. გეჭირო, წამო ბლუას გავიდე. წამო, წამო, გინდა. აი რა, ახალი დევიწრე? სრო! აუ, ახალს ბაღონებია. ახალს გაა. აცალე მეორე შევაერთე და ერთად ის. გაიან, გაშრებ. ბიჯო, აია ჩემი კლასელი. რა? არის? ვიზანა ჩემი კლასელი. ბატა. ვიზანა მე რა? ვიზანა ხო ბატა. ხო, ჩემი კლასელი. კლასელი? და დაო. აუ მე. სიუდა. Hey, Ali. Pizza. აი ორი დებილი ერთად არ შეიძლება რა. ორი დებილი ერთად არ შეიძლება, ბიჭო. აი ყველა ფსუ. შეფათმელი ხარ? ჰა? ბიჭო, YouTube-სა მილიონ ახვა იქნება. მილიონ ახვა იქნება? მე დაუკაროშე ხვდა ბიჭო. შემომხედა ბიჭო, შემომხედა მეთქი ბიჭო. შემომხედა ხანდ შეკარგა. როძე, დავაფიქსირე შენ. ბიჭო. აუ ძმა. აი წინ გოგოები მიტესავენ მან, არ ვიცნობ. არც მიდი ზურა. ეც. ფას. სამი სამ. აიო, ფუ, ფუ. ზურა, ზურა, ძვალი დაუგდე ამას. ძვალი დაუგდე. ფუ მეთქი. გოგონი, უკან არის. აი მიტარბი, გაიარა ჩვენს წინ. მიტარბი. სალფეტმა ერორია მოუგდო ჩი. ყველაფერზე ერორია მოუგდო. აბიჯო, აჩერდია ხო. ახლა кайფია. სერიოზულია. ახენ, ახენ, ახენ. ახენ, გამარც მორწყვა უნდა ძმა. მორწყვა უნდა. აუ, იმა მართლა გეკიდა, დებილი. აი თეატრია ხო, ლუკა? ზურა. ხო, ეხლა. ხო, ეს თეატრი. ხალხი დასაოს, მასაოს. ლუკა, ხალხი დასაოსა, ჩვენს ვიტასაოს ძამ. დამო. აშვები. აბე, აშვები. რაშობი ბიჭო ეშე. რა. ვაუ, BMW, აი რომელია. რასუნი, რასუნი. რასუნია? რასუნია, რასუნი. ეს ადრე დამღავე. ბიჭო, მოი ლაპირეთში შევიდე და არ დავიგარბო. გუგოში და დაიწყებს. ჰა? გუგოში ახლა არ ვიდა. რომებს არ განამარ. და ბიჭო, ახლა ფასტო. კლავი და ბიჭო. დაგივანდა, ესე შეუყარდა. ხლებან. აუცმა. ამა შეხე ბულონდე სული. ბრაკი ბუნა ძმა და რო შეხდი. აუცმა. არა გადი. ამ შეძრევანთა წამო. ხა წამო. ბიჭო, შენ თქვენი წოთები. შადრეო. მაგის გვერდი შადრევამე შუარა. აი ახი წლება. ვა, ლერმონტოვის პარკინგი. დედა. აუ. ის კარში მევიდე კი. რაღაცია. ო რა მაგარია ის ძმა შორიდან. ზემოდან. ო. ხა ლერმონტო წამო და ასე იქ რა მინდა მიტყდება შეჩემო წამო დავიდე ფულში ფე ხო ასე გავიდე ლერმონტოვიც როჩია პოზიციაში ლერმონტოვი როცოჩია იმდენი ნედა თბილისში იყოს აი ვერ ვქვია რა აი ჩვენი ავტობუსი ელექტრო ავტობუსი დაო ელექტრო ავტობუსი ელექტრო პირველი ნომერია ხო აეროვანი ნამწვარი და თევზი და რაც ელექტრო აეროვანი აიროვანი ჩელი ჩაი. სტეპკარი აიროვანი ეს ბუსად.
ცხენი ჩაარ. გო გო გო. ჰაეროვანი მენა მაგარია. აი ჩვენი ავტობუსი ნახოთ რა ყველა. დავაფიქსიროთ რა ავტობუსი. თან პირველი ნომერი იყო ე. ვაი ვინ გაიჩიტა თო? ალლაჰ აკბარები გაიჩიტა ჩემი დე. აუ ის რა მაგარი კინოა. თუ თეატრია ეს. იგი ხერუა ხატია ე. მეც ახლოდან მივიდე. ამდენი ამდენი დემონიც გნებავთ. წადიას, პირდაპირ. არ იქნება რა. მოცმა ფასი იქნება 20 ლარი. ჰაჰაჰა, უცხო. ბადე ბეჭო. ვისუცინის რა. ბიჯომში ხუთ გაჭმევთ რა, თუ ორ გათუ რა ლადატო. აი ლადები კიდე როა იმასო გადავშიჩ. აი ესე ბათუმში ყველა ძილი შენობა. ეს არის Redison Blue. აი გავდივართ როგორც ჩანს, როგორც ხედავთ სანაპიროზე, ბათუმის ბულვარში. რა? რა რა რა. რადა. ო, გასაგები. ის თქმა და ფაქტი დაბული. სრულ ძაღლი. ირებია ბიჭო. აა, ვა, ვაი არის. ბუთი. აკარავა. აკარა ჯური. გაჩერდი. არ უშახაშო. ეს ვინ არის ბიჭო? მაინც ვერ ჭავჭავაძია თუ არა? აი, აგაცა ჭავჭავაძიზია. აა, კარ. ლელკო. გადავიდეთ ახლა ასუსტ თქვენ. სერიოზული გადავჭა. ძისპირას გადავიდეთ. ამაზვაზე გევიდეთ ამ დედას. ყველა ლუკა მუშაობს, სხვა გამწარე. გამო მალე, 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 მალე. შეიძლება არ მუშაობ. ვიდეო ნელა ახეთ გადმოდი შეჩე. რა იცი? ვიდის? გიგად ვიდის ყველა მე. სამორინე. ყველა ფესი. რა გასწრაფს ამბავი იყო? რა გინდა ძმა? ხო ვიღებ არა? ამდა სართულიანი ვარ 45. 45 სართულიან. დაი რო ჩამოინდრეს ე. სახმა 45 სართულიანია, დუბაჟი 155. დაჟე მეტიც. ვა, ვა. ვა, პატრულიბიძია? ეს ბათუმის ბულვარის შმაგის ბორბანი სამბანიშკო ანბანის კოშკი. აი ხალხი არის რა, ჯერაც არ წასული. ზაფხული კი დამთავრდა, მაგრამ მაინც არიან. ისა პარტი მოჩანს იქით. აა აა ვას ლაფერია ხედები. ვიდეო შეიძლება და დამ აი შენ არ მეკითხო, ძმა მე სადავდი. ძმა იძებნები? ო, ხო, იძებნაში. იძებნაში. აფსონელი დასაჩუქრება. დასაჩუქრება ამერიკის საერთაშორისო. აი მე ვერთი ზურაში. აი მე ვერთი. ზურა. ზურა რა ხოლმე პრობლემები გქონდა. დიკლი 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 გო დიკლი დიკლი. აუ იმას შეხედე. აა და მივიდეთ და იქიან დავიჭი. რა დაუღებ თამენს რა? აა, ბიჭო, მიდი, შენ ცეკვაზე ხო დადიოდი.
აი ალექსანდრე რა ალექსანდრე ბილოში გიყვარ თქვენი ჭურუმე ვაშ კაბუდაში შუა ბეჯო ვაშ კაცა გულირკინისა აბჯორ სამბოლ გადა გარდა მე პაპა პაპ გადაგა აუ არც ხელახლა ოპიანები იქნებიან ციგენი მაგრამ ცხელოდეს არაფერი არ ნემედი აი ლუკა კარგათი ეს შეკეთდა საცქო არა თუ შეკეთდა ისე მასკა ოი ილალას დერფას მო ბიჭო რატო არ უხავ ეხლა შენ აბა აკი ჩვენ არ მოაბარო უუ გიშო კიდე რა არ ვიჩნევ. დამ რა? ვის? და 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 ნახ მე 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 სპინკცანი გილოცავთ პასუხობა გილოცავ დავადები საათხა ჩადამოდიან ა ტურისტი მიდიღეს ჯავახიდან აქამდე გზა დამოძმაო შენი რა მიდის ე არგი ნახე ხარ ამი კი ელენა და ისინი საიტავენ ხა ერასი ა გეძმო აი გაჭერდი ბიჭო ხელი გზარაა მაგრამ ვაუ ძმა სამი დიხართ ე დავა ბიჭო დამენს სამი დიხარ უნდა მომკლას ორი გეი ერთად მიდის ნახეთ ნუ მაშველებო აუ რა ალემდანია ზო აა დღეს არ იყო კარგი ამინდი რა როგორ ჩანს რა შობიძმა თქვენ ბიჯო რა შვები რა შვები რატო გამო იქით მერე ჩაი წამოხსნი აა აურა გამე იქნება მეთქიო ჩახტებიან ახლა იმენა აა არ გაგიგრძებოთ რო ჩახტებო აგანდა სრო გადავიღე ქორო მასო მეტი გიჟა მამდას მეტი სითამამე გიჟო მიდე აი What the fuck is this, man? Oh my goodness. Fuck. Fucking shit. Wi-Fi yo, მეც დაქვა რა. წამოი რა მალე, თორე დაცხებ სადაცაა წვი. წვიმა დაცხებს, რუბელი მოდის წერები დიდი. აუ, იქ უბერავენ არცხელად თო, მარა. 9000 ზერია ვაშო. აი 9000. ზარი მეც რაზე? ოი რა შობათ. აუ ძუ ვაიცი და სამი ხო მაღაზია ვარ და. დაჟდო. შეგინე ჩახვარ ხო? ხო. მაგრამ აი ყველა გედები ზევი და აი ბახა ლაპოჩია. რა? ყველა გედები აი გაიბიჭი. ბახა ლაპოჩია. მარტო ზიზმა. კი რა აგაგეთა შო. ხარე? ვაზმაი, ერთი ვაფშე შავია ჯიჯა.
აი ხუდი რა რამე იბარა შეიძლება ნენა ჩავდა Sadece ay mele az başa takla çekmiş. Aris ara kal. Aris. Ara lu halkı Aris. Dai dai çakalı diyor. მოიდე დაგაჭლებული. წავა, წავა. რავი, ძუნა დაგა, ძუნა დაი. დაკოჭა დაროჭა. ეს მაგარია. მე რა იქნება? როგორი ტატუ აფრიკა? აგერც ამარ აი პატარა, რა ზურა? და. აგერე. ხო, ეს ეს პატარა. რა ღირსება? რა. ათამდე? ა? ათლარამდე? ხუთი გოდ. ხუთი? ახლა ამის გამო მოგხვალეს და მე ბოჭოში ხუთად ვიდეთ. აი ბოჭომი და ბათუმი. აა გორმაგი ფასები. გორმაგი ფასები ახლა ძმა. მოხუტო ყოფე. დაშ. ალა. არ მოიდა ნახე აი დოკი დოკი ამო და რა სუკულებს არავინ არ მოვაშეშ ამო და წამო და ერთი წამო და სუყურო ბიჭო ვა ქენ გავიდეთ დანი ბაროჟი ვიქო ხამ იო გუა La na na banana na na lagin da bjo ra atki pas pas lagin da bjo to samma kafa samaria ara argin da me arminda me arminda tveni arbit chen ga dagu ho midi ha midi me gixe ho ato mig mamde tam orive ma sagi sagi tam ori აუ, თუ გიწნება. რა უნდა უკითხო? ხო და თქვენა რა? მიდი მაშინ შე. აუ, აი და კაცია. აი მაგარი კაცია ლუკა.
ფული წამოდი რომ ინდის მივეც ბლა თუ მე რა ვარიოცი გაგდო ვიდე ოპერატორი ხარი გამიჩ ეს ვიცი ვიცი ხაბინიდა ვიცი ხაბინიდა ეს ხაბინიდა აი ამას ყურე წამოიდგარა. ამა. დაი, ამო რა მაგარი. ფენი რა შენ? იგი რა კაცი რომ დაყინე. აკი ძირაკ. დაგიდი შეხია სამფეთი, ვიცი დაყინე და დაგიდი ამბავდა სამფეთი და უწოლა. მამალე დიდის მომე გარეთ აურე რა და გამოიბიჭო აბა რა არის ვიცა აფია ვიცა აფია ვიცა აფია დომინო ის ის ვიცა დომინო ვიცა გამომა მამალე არგეს ვიცი ხა თუნდაც მე ხომ მე გიბრალე აუ აქეთ რა სიწნარია და აქეთ რა სიწნარია რა ჯავახიშვილზე არა ალბათ უნდა აი ჯავახიშვილია ათი ჯავახიშვილი იყო ჩვენ აუ ბიჭო თათუ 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 აი ბიჭო ზურა ანონიმუსები რო გეჩთნე ანონიმუსები აბა რა ქვია ანონიმუსის ოი დაგენიშნაო მოდი რაზე გინდა გაი ფოქსე გაგინდა და რაზე გინდა რატო იყენებს ანონიმუსები ეხეზე მიდია ეხეზე რატო იყენებს ანონიმუსები ვინები არიან ესე ანონიმუსები ვინები არის არა ხო აია რომის აბა არის და მას ბრატა ვისი? კაი ფოქსი. არც მაინტერესებს. აი გითხრა მე. ვინა? აი გითხრა. ვინა მითხარი რა. არც ვიკითხავ მე მაინც. მე თვითონ აყურებია. არა. რა? აა აფეთრებ. მე თვითონ აყურებია. არა მეთქი. ხოდა მაშინ გაჩვენდი და მე რომ უყურე ხე ინსტაგრამში. ას უყურებ მაინც და. ა? აუ უკმინას გული რა ასე არ უკვე დაწესებია. აუ ხელა ბშო. ა? აჩი დი ბიჭო. ხოლმე მითავო ხო? 2.50-ზე ლაბარ ვიყო, რომ კალიაში არიან არის. აუ სანგების კარადი მძის. აუ. რა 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 რა.
ეს მაგასა რომ არ ვიგერ. შეცმანდა სანამ მოფიჯო. მოგა ჩელებას თატო. გაწმინდა. მამა დაუფა და. აბა დიზი გათი. ვიდრე მარტო ცარიელია და რა ვიცი ახლა. თუ დაასდებით. დაწვიდა. ო ვიცი ზმა ამდე ჯერ. მამის კიდევ ერთი ლოდი. დავაი ზავას, დავაი ზან. რა გაჩერებას ამ მიუძებს? გაჩო გაჩაზე. გაჩო გაჩერებას და გაჩო გაჩაზე. გაჩერდი ბიჭო, გაჩერდი. დაანტული ბიჭო. კიდე გაეჭედა ამასონ. მე მაი ვერ ქენი. ალახტამო. ნუ გაზრაბა თანაკაცია. პატარა და. ჯიოზა თქვენი? არა, არა, ის ჯიო. მან დეინა ხალასო ფულგა ფუ ბიჯო ბიჯო ფუმე ბიჯო ემი ფაბრიში ლუგა ლუგა რო არ ვაზე თამაშობენ აბა ითამაშე წამ აგენ სუკურო ახლა მე ოკეი რასთან ვარწავდი ა რას ვითამაშოთ რავი და მურმანას ხო აღარა რა და თუ არ გაწვიდე ვითამაშოთ ამე ამე მეზარება ვითამაშოთ მეზარება აი ახლა არწევს ახლა ბურთი შეიძლება დამიძახა ამაკეს. ოჰ, აკაცია, აი ჩამოვა და ბურთი. დამიძახეთო ბიჭმა. ბაშო, შენ დამიძახეა წინ. ზანგუზან გაზიში. აი, წაგანავიკუნიკა. ბიჭო, просто ბიჭმა. დამიძახეთო ბიჭმა. ერთი просто არ ჩანს რა. კატარა არის. ზანგი ზანგზე რომ დაждდეს, მაგ არ გამოჩნდება. ზანგი ზანგაზე. აუ, გუში ღამეც მომიწყობდეს, ორი ზანგი ბოდიშ ყო არ ჩანს ვაფშე რაფერსი. აჩა, ორივე ზანგი ზანგაზები არის. აუ, ბიჭო. ნუშტო ვაიფალო. არა, ბიჭო. წავა. დამეს რო არ ვაჭერ, მისი დაიბლოკა. 900 წუთიან ვიდეოებს შეიძლება? არა, მისი დაიბლოკა, ბიჭო. ხوار მატარებელი ზურა, ჩუკუ ჩუკუ. წმიყვაი და რა იქნება? დაგელოდე. pap pam pam pa tam tam maria pa pam pa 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 tanci manci manci ganci wa wa ara etko ara na varzhchebi mara khet bro videoshko wa ya chirdi bro აი ხოშ შეგეცადე. გუშა გასოს. გირჩები ლუკა. გაჩერე გაჩერე. გირჩები გასოს. ბუთი დაანთავეს ყველაფერს 1 საათია საქმეში და ეხადავენ რაფერს. ო, რა შეხედე. დას. ვიქტორ დაბ ოვ. ლაპარაკი. ხომ არ? გამოდით აქეთ ბიჭო. გამოდით აქეთ ბიჭო. ორა, მთხელა ტყუები აქვს. ოუ, აი, სიტყვები აქვს. აი, მისა. აი, აი. პოლიმიოტის იქნება, მამა. რეიკები. რეიკები დაგვერდი შეიძლება. აცოცოლეთო. ოუ, გიჟო.
ძმა მაგრა დაცხებს ხო?